გიგა, საკმაოდ სარისკო იყო დაგერქვათ შენ და შენს მეგობრებს თავისუფლების ინსტიტუტი. ცოტა ასე ვთქვათ, თამამათხო არ მოგივიდათ. არ მგონი რა, დიდი რისკი ყოფილიყო სახელმწიფოების დარქმევის დროს. იმის რომ როცა სამ სახელმწიფოს ვარქმევდით, ეს ჩემედი არ იყო თან, მაშინ არ ფიქრობდით იმას, რომ ეს ყოველთვის ესე ძირითად საქმეთ იქცეოდეთ, რაც კონკრეტულ ბიზნესს გაკეთდა, მაშინ რუსთაველი სასამართლო პროცესს მიდიოდა. და ანუ სახელმწიფო არ არის თავარი. Ну, რამდენად რომანტიულად არ უნდა მოაჩვენოს იმის ეს სახელი და ალბათ არი კიდევაც, ну, საქმიანობა ჩვენი ძალიან არომანტიულია. ასე რომ, სახელმწიფო არ არის თავარი ნამდვილად. Ანუ რას აკეთებს თავისუფლების ინსტიტუტი? სერი უფლება დაცვითი ორგანიზაცია, რომელიც სიტყვის თავისუფლების პრობლემებზე სპეციალიზდება. ეხა ადამიანური ენაზე რო თქვა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაკეთებ ძალიან ცოტა რაღაცას, ეს არის დაფიქსირება იმ პრობლემების, რომელსაც ჩვენ ხედავთ ამ სფეროში თუ ამ სივრცეში და ამ საკითხებზე ფოკუსირება საზოგადოების ყურადღებით და გავრცელება ინფორმაციის. ეს არის სუ, ეს არის ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია ამის იქით ჩვენ. ჩვენ გქონდა ჩვენი მყარი შეხედულებები რა უნდა მოხდეს ქვეყანაში და ეს ქვეყანა აი რომ ამ ქვეყანამ ისტორიული შანსი გამოიყენოს რომ თავისუფალი ქვეყანა იყოს თავისუფალი სამყაროს ნაწილი და ამ ინტერესებს ლობირებდით პარლამენტში მთავრობაში პროტესტის მეშვეობით პოლიტიკური კამპანიებით ამა თუ იმ საკითხზე და რამოდენიმე ვახსენე მაგრამ თავარი ერთ-ერთი თემა რითაც დაიწყო თავისუფლების ინსტიტუტი იყო რუსთავი ორის დახურვა მაშინდელი ხელისუფლების მიერ, რომელიც იყო ტელევიზია, რომელიც ჯერ რუსთავშიც ცადეს მის დახურვა და მან გავიცანით ეროსკი წმარიშვილი, ჩვენ მაშინ გაზეთს უშვებდით და მხარი დაუჭირეთ და მე დაგვიკავშირეთ და კამპანიას ჩავერთეთ. და მე როცა რუსთავი ორმა ი გამოიმარჯვა და თბილისში მაუწყებლობა დაიწყო, ეს პირველ შემთხვევა იყო. თვითონ მიგვიწვია ჩვენ ვინც ვიყავით მაშინ გაზეთ არგუმენტში, მეც ლევარამიშვილიც სხვებიც გოიქავთარდეს და გვიძახა რომ ერთად დაგვეწყო კეთება ტელევიზიის. то პირველი პოლიტიკური ток-шоу ჩემთვის ისეთი აი ღია ასე ვთქვათ დასაც პოლიტიკური ток-шоუს გაკეთების ცდელობა ქონდა მაშინ იქ რომელიც წამყვანი მეც ვიყავი ეხლა რომ კადრი მინახოთ სასაცილოს გამოიყურება ძალიან მაგრამ შინარსი არ იყო სასაცილოს ბაშორის ეხაც ძალიან აქტუალური შინარსი იყო იმ რამოდენიმე გადაცემის რომელიც მოასწარით ორი გადაცემის გასვლა და შემდეგ რუსთავი ორი დახურეს პირდაპირ მაშინერე უშრობის მინისტრის მითითებით და კავშირგალობის მინისტრის ინჯიას რომელიც ეხლაც პარლამენტში არის დაბრუნდა რომლებიც აი ღიად ესეთი რუსეთზე მიმული ფრთა იყო მაშინდელი შევანანძის ხელისუფლების და პირდაპირ მათი მითითებით სულ უკანონო ცინიკურად დაიხურეს და ამ ტელევიზიის გახსნის ან რუსთავი ორის მაშინდელის ხარდამჭერი კამპანიის კონტექსტში ჩაება თავისუფლების ინსტიტუტი მაშინ რომელიც ვიყავი ჩვენ იგივე ჩვენ როგორც ვთქვათ ავანგარდში ყოფი როგორც ორგანიზაცია რომელიც ამას ვთქვათ ამ პროტესტის გამწევი ძალა იყო. მაშინ ცოტა უფრო ადრე შექმნა ეს ლევარამიშვილის იდეა იყო ამის შექმნა, მაგრამ მას უკვე მაშინ ჰქონდა იდეები გაზეთში როცა ვიყავით რომ რაღაც ესეთი ორგანიზაცია ქონოდა სამოქალაქო აქტივობის, ან მარტო მედია კი არ ყოფილიყავით გვიაქტიურა, რასაც მედიის მეშვეობით ჩვენ ეს არედაქციო პოზიციათ ცდილობდით, მაგრამ მე რუსთავეში რომ გადავედი ეს დახურა მოხდა პირდაპირ წინ წამოვიდა ეს ამოცანა და ხოლო დაუბრუნდა შენ კითხვას ლობიზმი და შემდგომობს ხო ჩვენ ლობირებდით სიტყვის თავისუფლების კანონს მაგალითად პარლამენტში ინფორმაციის თავისუფლების თავს მაშინ ეს დიდი ამბავი იყო ფორმალურადაც კი უფლება რომ ოფიციალური დოკუმენტი მოიპოვო არ არსებობდა და წარმატება ჩვენი ლობიზმის იყო ჩვენი საჯარო კამპანიის და ჩვენი კონტაქტების მეშვეობით ზალოუფლებიაში მყოფ ადამიანებთან მაგრამ საჯარო კამპანიის მეშვეობით ინფორმაციის თავისუფლების თავის დაწერა და მიიღება პარლამენტში რომელიც ვიმეორებ, ეხა არ გამოიყურება ისე, ხო, ნუ აბა როგორ უნდა იყოს, ხო, დოკუმენტი ოფიციალურად არსებობს, მისი მიღების უფლება უნდა ქონდეს, მაგრამ მაშინ ეს დიდი საკითხი იყო და სიტყვის თავისუფლების კანონი, რომელიც მაშინ მხოლოდ პირველი მოსმენით გავიტანეთ და ვარდების რევოლუცია დაჭირდა მე რომ მთლიანად მიგვეღო, იყო ბევრად უფრო დრამატულ საკითხთან დაკავშირებული, მაშინ იყო მთელი წყება შემთხვევის რომ ცილისწამების
სარჩელის მეშვეობით ჟურნალისტებს ფულს სარჩმოდნენ ან მათი გაჩუმების და დათრგუნვის ლეგალური შესაძლებლობა იყო. ცილისწამება შეურაცხყოფის მუხლი და სისხლის სამართლებრივი მუხლი იყო. აი კლარა შუკვანის მაგალითი რომ მოვიყვანე ამ ქალის რომელიც ზვიად გამსახურდეს მომხრე იყო და შევარნაძეს თქვა რომ ძირს არ ძინბას ნახმარი შევარნაძეო ამ შეურაცხყოფის მუხლით იყო ის დაკავებული. და ჩვენი კამპანია იყო რომ ასეთი ლეგალური შესაძლებლობები არ შეიძლება რომ ქონდეს მთავრობას და ამას მე ვარდების რევოლუცია დაჭირდა რომ ბოლომდე მიგვიყანა ეს ერთი კონკრეტული საკითხი ალბათ სანდ როგორ შეაფასებდი შენ ამ პროცესს? ცენტი არ შედგა. სასამართლომ კიდევ ერთხელ დაგვიცრო ის რაღაც რომანტიული იმედები რომ ის შექმნა პრეცედენტი სიტყვის თავის კლუბის დაცვის საქართველოსში და ის რომ შეიწყალეს შუკვანი ნუ ეს რაღაც ეს სუფთა სახელმწიფო თამაშებია რომ რა გინდა ეხლა შუკვანი ციხეში და ხმაურ გაუშო ეს რაღაც ეს მეფის დიდი და დიდი ტირანის უკეთილობა ასე ვთქვათ ისე როგორც და კეთილშობილება როგორც მომენი ყოველ შემთხვევაში ეს ნამდვილად ვერ იქნება ჩემთვის რაღაც მაამებელი მალა ну ки, რა თქმა უნდა, ყოველ წუთს გაიგოთ ციხეში აღარის ადამიანი გარეთ არის, ეს თავისთავად რაღაცას ნიშნავს, მაგრამ მეც არაფერს. პრეცედენტები არ შექმნილა. ამით ჩვენ ვერ მივახცეთ იმას, რომ საქართველოს დაფიქსდეს სიტყვის თავის პირიქით. დაფიქსდო რა არის საქართველოს. ჩვენ იყავი გუდაურში, სადაც განიხილავდნენ კანონს პრესის შესახებ. რა მე ნიშნულოვანი თქვა თუ ეს იყო სასიამოვნო ვიკენდი? აა, სასიამოვნო ვიკენდიც იყო. ხომარა ნიშნულოვანი რა. ну, ნიშნულო ის მოხდა, რომ ოშკი იმედი გვაქვს რომ ეს გადაწყდა. ბოლომდე არაფერი არ იქნება ხოლმე. რომ გზით წავალთ, საერთო ჯამში გზით წავალთ, როგორც თქვა მე და რაღაც ნაწილს მას მედიისას და მე მგონი სერიოზულ ნაწილს მიაჩნია სწორად. მე გულისხმობ საკონდო გზით წასვლას. თუმცა იქ კიდე თვითონ დოკუმენტების მიღებისას მუშრიგობებში სერიოზული პოლემიკა იქნება. ის რომ პარლამენტის თავმჯდომარე ბატონ მაჟვანიამ ამ საბაზისო საკითხებში ჩემი აზრით სწორი პოზიცია დაიკავა ჩვენთვის მისაღებია საფსანიშოს მის დამოკიდებულება რიგი საკითხების მიმართ ძალიან ტიპიური არის და ჩვენ ბევრი პრობლემა გვექნება ამ კანონის ჯერ დამუშავებისას მეორე პარლამენტზე გატანისას მაგრამ ვაპოპირებ თუ იმუშაოთ სათითაოდ ისე თუ მაქსიმუმს მივახციოთ ჩვენ პირობებში ბევრი სხვა მაგალითი ქონა ინჯია რომელიც ახლა არის პარლამენტში ასე ვთქვათ ოცნების მიერ შექმნილი ოპოზიციის ერთ-ერთი სპიკერი მაშინ იყო კავშირობის მინისტრი და მას ჰქონდა სრული მონოპოლია დამყარებული მობილურ ტელეფონებზე და არ არსებობდა, ანუ იმდენად მის ხელში იყო კომერციული სტრუქტურები ყველა რომ ყველა მცდელობას მათ შორის შევარნაძის თან დაახლოებული ადამიანი სიძის მცდელობას მაგთი როცა შეიქმნა წილში ჩაუშდა და უპირისპირდა და გაბედა მისი ასე ვთქვათ წილი მოთხოვა და მეორე მოინდო მის დახურვა, ანუ კონკურენციას არ უშობდა ის ჩვენი სამიზნე იყო როგორც ერთ-ერთი მაგალითი იმისი რომელიც ფულს აკეთებს კორუფციის მეშვეობით და კონკურენციას აღუშვებს და სიტყვის თავისუფლებას, იმიტომ რომ ტელევიზიებიც მას ეხებოდა პირდაპირ ურტყავს რუსთავი იურის მაგალითზე. და წარმატება იყო ის, რომ მათ შორის შიდა კონიუნქტურის გათვალისწინებით, აი ამ კონიუნქტურაში იგულისხმება, რომ შევრანდის სიძესაც კი დაუპირისპირდა ჩვენი კამპანიის შედეგად ინჯიას პოლიტიკური კარიერა მაშინ დასრულდა, უფრო როგორც გაირკვა დროებით, მაგრამ და მოხდა ის, რომ საქართველოში ჯერ კიდევ შევრანდის დროს გარკვეული თვალსაზრისით ჩვენ მეზობლებთან შედარებით მოხდა დერეგულირება მაქსფეროსი. ეს იყო ჩვენი კამპანიის ამოცანა, რომ კონკურენცია ყოფილიყო ბაზარზე მობილური ტელეფონების. ის მაშინ პირდაპირ კავშირში იყო. ტელევიზიებზე იგივე ვერ მოახერხეთ ვერც მაშინ და ვერც მერე, მანამ სანამ არ მოხდა დიგიტალიზაცია, მაგრამ მაინც წარმატებულ მაგალითად მომყავს ეგ ჩვენი ლობირების. ძალიან ნიკერძოებული ვარ ახლა. ვერ დავიბრალებ, რომ შემიძლია რომ მეხოთ რომ წლები გავიდა ესე შევაფასო ნეიტრალურ ცებავ, მაგრამ მგონია რომ თავისუფლების ინსტიტუტი ბევრად უფრო ეფექტური იყო, მეხოთ რომ რესურსების, ან თუნდაც კომპეტენციის თვალსაზრისით არ ვაყენებ უფრო წინ ვიდრე დღევანდელ ჯგუფებს და დღეს ბევრად უფრო ვრცელია სამოქალაქო საზოგადოება, რასაც NGO-ებს უძახიან და ბევრად მეტ ფუნქციას ასრულებს, ბევრ სფეროს არის მოდებული, მაგრამ თავისუფლების ინსტიტუტს ჰქონდა ის, რაც ჩემი აზრით არ ჰქონდა არც მაშინ, არც მერე ჯერ სამწუხაროდ არავის ესე გამოკვეთილად. ანუ პასუხისგებლობის განცდა იმაზე, რაც მოხდება პირდაპირ. ანუ დამკვირვებლის როლით არ დაკმაყოფილება. და სხვა შორის არც ის, რომ რაღაცა, თქვათ, აი დონორი რას იფიქრებს, ან შემთხვევები ჰქონდა, ძალიან წვავე, თქვათ, დაპირისპირებისას დონორთან. მაგალითი იყო, რომ ჩვენ ჰქონდა ესეთ პროექტი ღამის რეპორტაჟები, მაშინ ესე ტრადიცია იყო, პოლიცია აკეთებდა დიდ რეიდებს ღამით, ვითომ კრიმინალთან ბრძოლისთვის. რეალურად ეს კრიმინალთან ბრძოლისთვის არაფრის მომტანი არ იყო,
ორას მეტრში იმ რეიდიდან აჭაღვა მოხდებოდა, ის არგანიზებოდა. თუმცა ღამით ჩვენი დაუძინებელი ოპერაციონებულები გაჩერებენ, რატომ რაც გთხოვენ საბუთებს და თუ არა გაქვს შენ პრობლემა არის. რატომ უნდა მოუყვე სად იყავი და რატო იყავი სად მიდიხარ და საერთოდ რითი ცხოვრობ, ნარკოტიკები იყვარს თუ არა. და ეს ყველაფერი ხდება ირონიულ ცინიკური დამოკიდებულების ქვეშ და მე ხა თასკი არ ვიკებ, მაგრამ თუ ოდნავ მაინც არ იგზნეს რომ შენ რაღაც შენ ფეხებზეთ გიხარ და ამ ქალაქში ისე ესე არ არის, მათი პრობლემები ექნებათ, შენ ბოლოს ვერ გიხარ, ა? ეს რეიდები იყო ადგილები, სადაც ქრამს ხალხს ფულს ართმევდნენ, მანქანა გაივლიდნენ, ფულს ართმევდნენ და ძალის დემონსტრირების ამბავი იყო რა. სხვა შეს ეხლა ამ ხელისუფლებამ სადა ერთი ორჯერ და მე ნუ კრიტიკის მე უკან დაიხიეს, იმიტომ რომ ეს მე სიმბოლურად და ფაქტიურად არის, აი გადმონაშთი იყო იმ დროის და ჩვენ ქონა პროექტი, რომელიც ფიზიკურად მივდიოდით ჩვენი აქტივისტები ამ რეიდთან ახლოს და ყველას ვის დაჩერებდნენ, მივდიოდით და ვეუბნებოდით რისი უფლება აქვთ, რომ მათ არა აქვთ უფლება პოლიციას უბრალოდ გაგაჩეროს და ჩხრეკა ჩაგიტაროს, მითუმეტეს თუ პასპორტი არ გაქვს წაგიყვანოს, ანუ ამ ფულის წართმევას ამ ფორმით უპირისპირდებოდით და იქ მოხდა რამოდენიმე ძალიან მწვავე კონფლიქტი. ჩვენი აქ ორი აქტივისტი დააკავეს ამ პროცესში და ჩვენ დაგვჭირდა მისვლა. მოგვიდა ის თქმამდე და ამ ნიადაგზე დონორთან კონფლიქტი მოგვიდა, იმიტომ რომ დონორების ნაწილს არასდროს არ უნდა ესეთი ღია დაპირისპირება ხელისუფლებასთან. არც არის სასურველი, ბუნებრივია. მაგრამ რატო გავიხსენე ეს ისტორია? გავიხსენე იმიტომ, რომ სამოქალაქო საზოგადოებას ასე ძახენ, ან ნებისმიერ ჯგუფს, ადამიანებს, ვისაც რაღაცა მყარი პოზიცია აქვს, ყოველთვის უნდა კონდეს შიში, არ ვიცი, ნუ ხომ თხილად უნდა იყოს, რომ ბიუროკრატიულ სტრუქტურად არ იქცეს. და ჩვენ ბევრი მაგალითი გვაქვს, მათ შორის თავის საფულ სამყაროშიც, როცა NGO-ების ნაწილი ბიუროკრატიულ სტრუქტურებად იქცნენ. ხო? მიუხედავად რაღაც კარგ ფუნქციას მაინც ასრულებენ, მაგრამ ეს აქტივისტთან აღარ არის კავშირში. და თავისუფლების ის იყო აქტივისტური, ანუ think tank-იც იყო, იმიტომ რომ გამოცემებსაც ვაკეთებდი და ბევრი ახალი იდეა, იმ დროისთვის ახალი იდეა თავისუფლების ისიდან წამოვიდა. მაგრამ პირველ რიგში იყო აქტივისტური ჯგუფი, რომელიც უნდოდა რომ გავლენა მოეხდინა პირდაპირ გაგებით იმაზე, რა ცხრებოდა ქვეყანაში. და სწორედ ამიტომ იყო რომ თავისუფლების ინსტიტუტის სივრცეში გაჩნდა კმარა მეერე, ხო, ახალგაზრდული ჯგუფი, რომელიც პირდაპირ ჩანდა ვარდების რევოლუციის დროს, როგორც ავანგარდში მყოფი. და მაგთვალსაზრისით, ხო, აი არაბიუროკრატიული იყო აბსოლუტურად და აქტივიზმი და მყარი შეხედულები და ღირებულებები, მათ შორის პოლიტიკური პოზიციებით, მიმდინარე ამთან დაკავშირებით, მოურიდებლად ქონა მაშინელ თავისუფლების ინსტიტუტს. და ალბათ ეგ განასხვავებს თანამდებობის თარიღისგან.